27 ოქტომბერი. ნიუ-იორკი. ნაციონალური ოპერის ცენტრი. მეოთხე საერთაშორისო ვოკალური მუსიკის კონკურს ფესტივალი ნიუ-იორკის მარგალიტი, სადაც მონაწილეობს 19 ქვეყანა, მათ შორის საქართველო. შესარჩევი ტურები გაიმართება საქართველოს რამდენიმე რეგიონში. სამეგრელოს ზემოსვანეთის შესარჩევი ტური ჩატარდება 16 ივნის ქალაქ ფოთში, ტაბეთონიეს ოფისში. კასტინგი დაიწყება 11 საათიდან. შესარჩევ ტურებში გამარჯვებულები გაემგზავრებიან ამერიკის ფესტივალ ნიუ-იორკის მარგალიტში მონაწილეობის მისაღებად. პირველი მეორე ადგილზე წილობები დაფინანსებით, ხოლო გრან-პრის მფლობელები სრული დაფინანსებით. დამატებით ინფორმაციისთვის დაკავშირებით ტელეფონზე 579-24-083, 598-4090, ან მოგწერეთ ტაბეთონის ოფიციალურ Facebook გვერდზე. ფესტივალის მხარდამჭერია ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტის მერია.